არის ცინიკური დამოკიდებულება. დაკმაყოფილდი იმას, რაც არის. რაზეც ამოვიღე ხმა და ვეცადე, რომ ხმა მიმეწვდინა მთავრობისთვის. იმის შემდეგ აქამბავი ატყდა, ნუ პირს რატო აღებ? თევზივი წყალი ჩაიგუბე პირში. როგორ გაბედე ბასიშვილზე ხმის ამოღება, ეს სიტყვები იყო. მამულები ისე დარჩა, დასათესი დარჩა, კაცო. სულა მოგიხნე. მამულები დარჩა, დასათესი, არ მოგიხნეს. ამ შემოდგომითა, არ მოგიხნეს. თავის საკუთარი ტრაქტორი მოხნულ ბაღში შეიყვანეს ტრაქტორი, სანამ მინისტრები იყო და ხა იტრიალა. მინისტრები წავიდნენ დამცინავი კილოთი გადმოფხედეს და ვсё გაყვნენ ტრაქტორებით. მე პირადად ბოლშევიკის ფულის ფული მქონდა გადადებული მის ფულის და ბაღი მომეთ. ნაიმე მოსავალი მინდოდა. იყვნენ და მითხოს რომ გაჩუმება ჯობია ყველაფერს. მაგრამ გაჩუმებით მე როგორც ვატყობ არაფერი ჩემთვისაც იკეთო არ აკეთებდა. ეგრე არ არის კაცო. უნდა თქვათ ყველაფერი. მას ხათო ნუ იგდებთ. ნუ იგდებთ ხალხსა. მე არ ვარ ოპოზიციონერი. მე ჩემს ადგილზე ვლაპარაკობ და ამავ უკანონობაზე და უსამართლობაზე. ეს საჭიროა. საკაშვილამდე მივედი და საკაცრო იყვნენ. მივედი, არ მაძლევენ. ჩემი დაჭრიცხო კანტუზეც ხუდა 4-4 წელი მსახურა. მე რა ყოველას რო ფული მოეთხოვა, მე ეს კოტეჯებში ვის ეცხოვრა? ხალხი თუ რამდენი გინდა, იმდელია დარჩენილები. კაცი იღებს 30 ლარსა. საჭმელი არ უნდა იმას. დაამუშავოს და ის მოისაჭრო. მამის შენა შევანაძეს ის უარა ხარ ბოდიში მეუღლე. იმანაც შეგრეთქვა, 8 ლარითო კარტოფილი შეკპირდა, ხახვი შეკპირდა, არაფერი მოგვიტანეს. მასხერეს მიგდები. ხო, იმეთო მაგარი შანტრაბა. ყველაფერი მოვაკაც მიწეს და ქვეითაც მიწესია. ოდა მარახალგი წყალი რო არ არის. ჩვენზე ხორციელდება ზეწოლავ. ანუ ადამიანები რომდებოდა ჟურნალისტები. მოვიდნენ, ხორციელებს ზეწოლას. აბა მოვიდნენ და თქვან მაშინ. საკუთარი თანხით მოყვანეს ტრაქტორზე, გააკეთა ხელისუფლებამ პიარი. დარჩა ყო. წილი არ არის ცოტა. არა, კარტოფილი შეკვიდა ეგრე იქა, შორი ლაპარაკე. მეწოვი ლაპარაკე და რვა მოწეს მე ის. ოი, ყობა. ჯე გადაურეკავენ ახლა გორში. მე რა იქა და დამადგებიან ახლა თავზე. Патрон не нравится. А равняли патрон.